საღამომშვიდობისა ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი გაშლა შეყვარებულის გრძნობებზე. ეს ტაროს გაშლა ჩვენ გაგვაგებინებს თუ რა გრძნობა აქვს შეყვარებულს ჩვენს მიმართ. დაისმევა სამი შეკითხვა. პირველი: რამდენად მოსწონხართ თქვენ მას? მეორე: მისი სურვილი, ესე იგი შეყვარებული ადამიანის სურვილი თქვენს მიმართ. და მესამე: წინააღმდეგობა და დაბრკოლებები, რა შეიძლება იყოს თქვენსა და მას შორის. ესე იგი, ტაროს კარტი იშლება თქვენი შეყვარებულის გრძნობების გაგებისთვის, რომ გავიგოთ თუ რა გრძნობები აქვს შეყვარებულს თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, იქნებ თქვენ ვერ იგებთ მის გრძნობებს, ხო? ვნახოთ, აბა ტაროს რა ინფორმაცია აქვს ამის შესახებ. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. პირველი ვარიანტი: პირველი, პასუხი შეკითხვაზე. მოსწონხართ მას? რამდენად მოსწონხართ მას? აბა ვნახოთ. მეორე არკანი აღწერს მის სურვილს, ჩაფიქრებული პიროვნების, შეყვარებული პიროვნების სურვილს თქვენს მიმართ. ანუ ფიქრები, ინტერესები, მოგესმით? ეს სურვილში შედის ფიქრები და ინტერესი. მესამე: დაბრკოლება, წინააღმდეგობები, რამ შეიძლება შეუშალოს ხელი თქვენს ურთიერთობას. პირველი: მოსწონხართ მას? აქ ჩანს ცოტა ცალმხრივი მოწონება, ცალმხრივი, მისი მხრიდან ცოტა ნაკლებად არის ეს მოწონება. აბა ვნახოთ მეორე აღწერს მის ინტერესს, მის სურვილს თქვენს მიმართ. 0 ინტერესი ჩემო კარგო. და მესამე: დაბრკოლება და წინააღმდეგობა, რაც შეიძლება იყოს თქვენ შორის. არა, არაფერი არ იქნება თქვენ შორის ჩემო კარგო. სამივე კარტი არის ურთიერთ გამორიცხავს სამ ურთიერთობას სამწუხაროდ. პირველი ვარიანტი აი ასეთი არის. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. და ტაროს კარტი იშლება ასეთ შეკითხვაზე: რა გრძნობები გააჩნია შეყვარებულ ადამიანს თქვენს მიმართ? ანუ ტაროს კარტი იშლება შეყვარებულის გრძნობებზე. აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ტარო ამასთან დაკავშირებით. იშლება მეორე ვარიანტი. პირველი მოგვცემს ინფორმაციას, თუ რამდენად მოსწონხართ მას, მისი მოწონების კოეფიციენტი თქვენს მიმართ. მეორე არკანი აღწერს მის ინტერესს თქვენს მიმართ, მის ფიქრებს, მის ინტერესს თქვენს მიმართ, რამდენად არის დაინტერესებული თქვენით, მის სურვილს. მესამე: დაბრკოლება და წინააღმდეგობა, რაც შეიძლება იყოს თქვენსა და მას შორის. პირველი: აბა რამდენად მოსწონხართ მას პერსპექტივა მოწონების. რაღაცა სიტუაცია ისეთი, ნაკლებად მოწონების ამბებია. ნაკლებად მოწონების ამბები. მეორე: აღწერს მის სურვილს. ესეც არ არის დიდი სურვილი თქვენს მიმართ, არ არის სურვილი. და მესამე: დაბრკოლება და წინააღმდეგობა, რაც შეიძლება იყოს თქვენ შორის.
შეიძლება იყოს თქვენ შორის. ეცით რა არის ფინანსური რაღაც, აი დღეს თუ ამას ექცევა ყურადღება, არ ვიცი, მაგრამ ალბათ ყველა დროში ექცევა ყურადღება ფინანსურ შესაძლებლობებს. ეს პიროვნება ფინანსურად შეძლებულია და ცოტა არ იყოს განებივრებულიც. მოდი აბა ვნახოთ. ხო, გაგიძნელდებათ ჩემო კარგო მასთან ურთიერთობის აწყობა, რამდენიცაც ის არის ძალიან ქედმაღალი ადამიანი და როიტყვან გამეტიჩრებული ამ თავისი მატერიალური სიძლიერით, ფინანსური სიძლიერით. აი როიტყვან ძალიან მაღლა უჭირავს თავი მაღალზე. ხო, აი ესეთი, აი როგორც ადრე იყო ხოლმე რაღაც, აი სხვადასხვა ფენის ადამიანები, რომ ერთმანეთს ვერ გაეკარებოდნენ და როგორ ისა როგორ გითხრათ, აი მაგალითად გლეხი რო ვერ იფიქრებდა მაგალითად თავაძე, ხო გესმით? ახლა კი გათანაბრებულია ყველაფერი, გლეხიც, მდიდარიც და ისა, მაგრამ ზოგიერთ ადამიანში ბუნებაში დევს ეს, ბუნებაში, რომ აი გაყოყოჩებული, გაამპარტავნებული ხიბლშია კაცი, გესმის, ხიბლში, რომ ის არჩევს უკვე გოგოებს ისე ასე, თუ თქვათ, რამე არ მოეწონება, არა პრობლემა, სხვაზე იფიქრებს და ასე შემდეგ. ხო, და ცოტა აი აქ ესეთი ადამიანი ჩანს ეს. ეს არის მეორე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, ის ვარიანტია თქვენი. მესამე ვარიანტი. შეიძლება დავამატო კიდევ ორი ვარიანტი და მთლიანობაში ხუთი ვარიანტი იქნება. ესე იგი მესამე ვარიანტი და ტაროს კარტი იშლება შეყვარებულის გრძნობებზე. აბა ვნახოთ. პირველი შეკითხვა და ამან უნდა გვიპასუხოს ჩვენ, რამდენად მოსწონხართ თქვენ მას. მეორე აღწერს მის სურვილს თქვენს მიმართ, სურვილს. მესამე მისი დაკმესა დაბრკოლება და წინააღმდეგობები, რაც შეიძლება წარმოიშვას აი ამ ურთიერთობაში. პირველი გვიპასუხებს, რამდენად მოსწონხართ მას. აქ მოწონება ცოტა ნაკლებად ჩანს, აბა რა უშლისა, რა არის ხელი შემშლელი, რა ფიქრობს ეს ადამიანი. ეს ადამიანი რაღაცა ძალიან ჩუმად ფიქრობს თქვენზე და ჩუმად იტანჯება. და რატომ ვერ გიბედავთ რამეს თუ რაშია საქმე? აბა ვნახოთ მისი სურვილები თქვენს მიმართ, რა სიძლიერის არის. რაღაცაშია საქმე, თითქოს ეს არის დასრულებული ურთიერთობა და ის ძალიან განიცდის ამ ურთიერთობას, შემოკარგო რაღაც, ერთმანეთს ისე აეწყო. ეს არის მესამე ვარიანტი და აბა თუ გეცნობათ თქვენ ეს სიტუაცია საინტერესოა უბრალოდ. ერთი წამით სანთელს მოვუკიდო და როს უხდება სანთელი. ცესკრის ალი მშვენივრად უმკლავდება ნეგატიურ ენერგიებს. რაც შეიძლება აი აქ ტაროდან წაკითხვის, ინფორმაციის წაკითხვის დროს ამოვიდეს, თქვა და ესეთი ნეგატიური ენერგია და სანთელი ამისთვის არის საჭირო. ხო, კარგით. ესე იგი, ეს არის მესამე ვარიანტი და ეს მეორე შეკითხვა, მისი სურვილი. ჩაფიქრებული შეყვარებულის სურვილი. აი ეს არის ძალიან დათრგუნულია, ფიქრობს თქვენზე, მიუწვდომელი ხართ მისთვის, ოცნებებში ხედავთ, ფიქრობს, სულ ფიქრობს. აბა რა დაბრკოლება არსებობს, აბა ვნახოთ ამ ურთიერთობაში, რა წინააღმდეგობა. ой, რაღაცაშია საქმე. რაღაცაშია საქმე. აი, ისევ პრობლემა არის მასში, იცით? მასში ეს პრობლემა. რაღაცა აცდენილია ეს ადამიანი გზიდან, თუ წამალი, თუ ალკოჰოლი, თუ რაღაცა. აი, მისი გონება, მისი აზრები, აი, ფხიზელ მდგომა, ეს არ არის ფხიზელი, ფხიზელი გონების ადამიანი, იმისი თქმა მინდა. გესმით, იმიტომ ვახსენე წამალი და ალკოჰოლი. ეს არ არის ფხიზელი გონების ადამიანი. აი ესეა დაბინდული გონება აქვს, გესმით, დაბინდული. ხო და ამიტომ ეტყობა ეს რაც ხდება, ხო, აი ამ მესამე ვარიანტში, ეს არის აი ამ პიროვნების პრობლემა. თორეს სურვილი აქვს თქვენთან ურთიერთობის, მაგრამ აი ეს პრობლემა რაც უშლის ხელს თქვენთან ურთიერთობაში, ეს არის მასში.
ეს არის მასში ეს პრობლემა. ეს იყო მესამე ვარიანტი და მოდით დავამატოთ კიდევ ორი ვარიანტი და იქნება სულ ხუთი ვარიანტი და ტაროს კარტი იშლება შეყვარებულის გრძნობებზე. Რა გრძნობები აქვს მას თქვენს მიმართ? პირველი არკანი გვიპასუხებს მოსუნხართ თუ არა მას. მეორე აღწერს მის სურვილს, შეყვარებული მამაკაცის სურვილს თქვენს მიმართ. რამდენად გააჩნია სურვილი თქვენთან ურთიერთობის. მესამე დაბრკოლება და წინააღმდეგობა, რაც შეიძლება იყოს აი თქვენ შორის ამ ურთიერთობას რაც უშლის ხელს. აბა პირველი არის ამის, ამან უნდა გვითხრას ჩვენ მოსწონხარ თუ არა. რაღაცაში აქაც საქმე, მოწონებას ხელს უშლის რაღაც. აჰა, თითქოს ეს ადამიანი რაღაც გასულია თქვენი ცხოვრებიდან, ჩემო კარგო, მაგრამ იმასაც ვერ გეტყვით რომ მას ზულდეთ ან რაღაცა გრძნობები აქვს, მაგრამ მას სხვა გზა არ ქონდა და ის გადის თქვენი ცხოვრებიდან. აბა მოდით ნახოთ, როგორ აღწერს ტაროს კარტი აი ეს მეორე არკანი მის გრძნობებს თქვენს მიმართ. როგორ აღწერს? მისი გრძნობები და მისი სურვილი და მისი ლტოლვა არის დიდი თქვენს მიმართ. მაშინ რაღაშია საქმე. ეს არის მეოთხე ვარიანტი. ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, ის ალბათ მიხვდება, რაშიც არის საქმე. ეს ადამიანი გადის ამ ურთიერთობიდან, მაგრამ გრძნობები და ლტოლვა აქვს თქვენს მიმართ. მოდით ახლა ვნახოთ აბა მესამე არკანი, რა წინააღმდეგობა და რა დაბრკოლება ამ ურთიერთობაში. წინააღმდეგობა და დაბრკოლება მოდის თქვენგან. რაღაცა პრობლემაა თქვენში, რომ თქვენ არ იცით როგორ მოიქცეთ. რაღაცა გიშლით ხელს, რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ. გესმით? ამ დროს ძალიან უბრალოდ არის ეს გადაცაცვა. რატომ ართულებთ? რაღაცას ართულებთ თქვენ ამ ურთიერთობაში, იმ დროს როცა შეიძლება ძალიან მარტივად მოაგვაროთ ეს სიტუაცია, ეს ურთიერთობა. ხო, აი ესეთია მეოთხე ვარიანტი, ჩემო კარგო, და მოდით მე კიდევ მინდა ჩემი მხრიდან დავამატო ასეთი შეკითხვა, რომ პერსპექტივა თუ არსებობს ამ ურთიერთობის გაგრძელების. პერსპექტივა. ეხლა ნახეთ როგორი რაღაცა, აი ამ ურთიერთობიდან თქვენ ორივე რაღაცას სწავლობთ, იცით? თითქოს თქვენი ურთიერთობა იზრდება. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ დაშორებულები ხართ. აი რაღაცა სულიერების დონეზე ხართ ისევ ერთად. შეიძლება ფიზიკურად იყოთ დაშორებული, მაგრამ სულიერება, რასაც ქვია, აი კარმულად, ენერგეტიკულად, მენტალურად ხართ ერთად. ხომ გესმით? მენტალურად. ასე რომ არის კიდევ, მე ვიტყოდი, რომ აქ არის პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად. და ამაზე დაფიქრება ღირს. ეს იყო მეოთხე ვარიანტი. და დაგვრჩა ერთი ვარიანტი, მეხუთე. და ტაროს კარტი იშლება ასეთ თემაზე. ტაროს კარტი იშლება შეყვარებულის გრძნობებზე. ტაროს კარტი იშლება შეყვარებულის გრძნობებზე. პირველი, რომელიც გვიპასუხებს მოსუნხართ თუ არა მას. მეორე, აღწერს მის სურვილს, შეყვარებული მამაკაცის და შეყვარებული ადამიანის სურვილს. მესამე, წინააღმდეგობა, დაბრკოლება, რაც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. აბა ვნახოთ. პირველი, პასუხობს შეკითხვაზე, მოსუნხართ თუ არა მას. მას ძალიან მოსწონხართ. მეორე, აღწერს მის სურვილს თქვენს მიმართ. მის სურვილს. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ ეს არკანი გვიჩვენებს, რომ ის გადის თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მას არ უნდი ხართ. რაღაცის გამო დროებით
აბა ვნახოთ თუ რამდენად არის პერსპექტივა რომ ეს იყოს დროებით გასვლა მისი ცხოვრები თქვენი ცხოვრებიდან. ოი, ეს რატო ამოვიდა? ესე იგი, ნახეთ რა ხდება. პირველი არკანი იყო მისი სურვილი, მისი მოწონება თქვენს მიმართ, მისი მოწონება კი ამოვიდა. მოსწონდით, მაგრამ როგორც ასეთი სიყვარული, აი გრძნობები, მასში არის მოკლული, ჩაკლულია მასში ეს გრძნობები. არ ვიცი, ალბათ თქვენი მხრიდან არის რაღაცა ეს, რო ვიტყვი, აი ამ გრძნობების ჩაკვლის მიზეზი თქვენშია. თქვენ გააკეთეთ ამის წარმოქმნით, ამისი პროვოცირება, ასე ვთქვათ. და მესამე, დაბრკოლება, რამდენად არის დაბრკოლება და წინააღმდეგობები და საიდან მოდის ეს დაბრკოლება? ქალიდან მოდის ეს დაბრკოლება? სავარაუდოდ ეს ხართ თქვენ, ჩემო კარგო. თორე ამ კაცს აქვს თქვენს მიმართ გრძნობები და თქვენი მხრიდან მოდის აი ეს რაღაც საქციელი ქმედებები, რომელმაც მოკლა აი ეს გრძნობა ამ პიროვნებაში. ხო, აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების შემდეგში. რამდენად გაქვთ შეხვედრის პერსპექტივა? არა, ერთი წამით, რამდენად გაქვთ თქვენ ურთიერთობის აღდგენის, მოდით აი ასე, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა რამდენად არის? ოი, ძალიან დაბალია. შეიძლება ითქვას, აი, ვიტყვიან, თქვენგან მოდის აი ეს საქციელით, თქვენ იმდენი შეძელით, რომ მოგეკლათ ეს გრძნობა. და ამ პიროვნების ემოციური სფერო არის გარღვეული. ემოციები, რო ვიტყვიან, გული დაკოდილიო. აი ძალიან ნატკენი აქვს გული ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. რაღაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. შემოკარგებო, გავშალეთ ხუთი ვარიანტი შეყვარებულის გრძნობებზე. ჩვენი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, ის იქნება თქვენი. მოიწონეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, იმიტომ რომ თქვენ მიიღეთ ინფორმაცია და როცა ადამიანს მიღებული აქვს ინფორმაცია, ეს უკვე თითქმის შეიარაღების ტოლფასია, ხო ესია? ხო, ღმერთს მაგნასო დაგეხმაროთ ეს ინფორმაცია, თუმცა ბოლო ორი ცოტა არ მომეწონა, იმიტომ რომ მამაკაცის თქვენი ცხოვრებიდან გასვლა იყო და არ მეყვარს ესეთი ინფორმაციები, მაგრამ ფაქტია, ესე ამოვიდა, ჩემო კარგებო, და მე არ შემიძლია შელამაზება. ხო, მოკლედ და კონკრეტულად გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, სადაც თქვენ შეგეძლება თითო-თითო შეკითხვის დასმა ტაროსთან და პირდაპირ ეთერში მიიღებთ ინფორმაციას, პასუხს. ასე რომ ასეთნაირად დაგემშვიდობებით, გისურვებთ ყველაფერს კარგს, ჯანმრთელობას, წარმატებას, ორმხრივ სიყვარულს და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.